მოგჯობა, ეს არის Shopify-ის ვიდეო აღწერილი ნომერი 3. გავაგრძელოთ, სადაც გავჩერდით. მოდი დავიწყოთ პროდუქტის დამატებით. გადავალ პროდუქტებში. აქ აღვირჩევ Add Product. ამჯერად გაჩვენებთ AliExpress-დან როგორ გადმოვიტანოთ პროდუქტი. მოუძებნია ეს ყელსაბამი. აქ დავაწერთ სახელი, რა თქმა უნდა. შეგვიძლია სურათები გადმოვწეროთ. Save image არ აქვს, ამიტომ inspect element-ში შევალ და overlays წავუშლე. ეს არის overlay. და ახლა მარჯვენა ღილაკს დავაჭერ, შემიძლია გადმოვწერო სურათი. Save. ფასი აქვს დაახლოებით 61 ცენტი, მაგრამ შიპინგი ჯდება 2.2. ჯობია ავირჩიოთ ფასი, რომელიც არის ორიგინალი, რომ არ გაიზარდოს და არ მოგიწვიოს მეტის გადახდა. ანუ 1.5-ს მივუმატოთ 2.30, 3.80. მაგას პლუს ჩამოტანის ხარჯი თითქმის არაფერი არ იქნება და დავამრგვალოთ 5-მდე. შემდეგ ეს ფოტოები გადმოწერილი აქვს, ახლა ავტვირთოთ. ეხა ტაგში, რადგან ახალ ტიპის პროდუქტს ვამატებთ, მივუთითოთ ისეთი ტაგი, რომელიც მოიცავს მსგავსი ტიპის პროდუქტებს. ეს შეიძლება იყოს უბრალოდ აქსესუარები. განმარტება შეგვიძლია ჩავუწეროთ. რაც წინა ვიდეო გაგვთელებში დამოვიწყდა მეთქვა, არის ჩამოტანის დრო. უმჯობესია აუცილებლად მივუთითოთ ეგ ყველაფერი, რადგან კლიენტმა იცოდეს რამდენ ხანში ჩამოვა ეს პროდუქტი. რადგან 14 ოქტომბერს ჩამოვა ამ შიპინგით ამერიკაში, ჩავა 14 ოქტომბერს, ეს ნიშნავს, რომ მაგას პლუს 2 კვირა დაგჭირდება, რომ პირადად ჩვენ მივიღოთ ეგ პროდუქტი. და მასე უნდა გამოთვალოთ რამდენ ხანი ჭირდება პროდუქტის ჩამოსვლას. ანუ 2 თვე ჭირდება ამერიკამდე ჩასვლა და მაგას პლუს 2 კვირა. დაახლოებით 14-15 დღე დავწერთ. ტაგებში ნავრატოსაც მივუთითებ, მაგით რომ მოძებნა. რადგან მაგანი მედან არის ეს პროდუქტი. და სულ ეს არის. ეხლა პროდუქტს დავამატებთ, save. ეხლა რადგან ახალი ტიპის პროდუქტი შევქმენით, გადავიდეთ კოლექციებში, პროდუქტის დაქვემდებარებაში არის collections. შემდეგ create collection. დავუწეროთ რა კოლექცია არის. ეს კოლექცია არის აქსესუარები. და პროდუქტ ტაგი იყოს აქ არჩეული, is equal to, და ზუსტად იგივე ტაგი ავირჩიოთ, რაც დავაწერეთ ამ პროდუქტს, რომელიც არის იგივე აქსესუარები. შეგვიძლია სურათი დავდოთ, მაგრამ არ არის აუცილებელი, და შევინახოთ, save. ამის შემდეგ შეგვიძლია ეს კოლექციებში გადავიდეთ, როგორც ხედავთ, გვაქვს აქსესუარები. ეს როგორც ჩავაშენოთ მენიუში, გადავიდეთ online store და navigation, ნავიგაცია, რომელიც არის მენიუები და ასე შემდეგ. გადავიდეთ მთავარ მენიუზე. რამდენიმე სხვა კოლექციას მქონდა, მაგრამ არ მაქვს აქ დამატებული, ამიტომ დავამატებ ახლა. პირველ რიგში ავირჩიოთ cosplay და მოძებნი mag collections, collections. და როგორც წერავთ, მაქვს ეგ cosplay დამატებული კატეგორია. დავირჩიო მაგას და add. შემდეგ კიდევ ერთს დავამატებ, რომელიც ახლა შევქმენით, ეს არის აქსესუარები. ისევ კოლექციები და აქსესუარები. და add. Save menu. და სულ ეს არის. ახლა რომ გადავიდე საიტზე,
ჩვენ პროდუქტების დაქვემდებარებაში უკვე ჩამატებულია რამოდენიმე სხვა კატეგორია. Cosplay-ზე გადავა და ამ cosplay-ის კოლექციაში დამატებული ტაგები ყველას ამოაგდებს, ასევე აქსესუარები. რადგან ერთ ცალი გვაქვს ჯერ მარტო ფიგურები და ასე შემდეგ. როგორც ხედავთ, ფავ აიკონზე, აი მაღლა კუთხეში, Shopify-ის ლოგო აქვს, რო გადავიდეთ საიტზე. ჩვენ საიტს არაფერი არ აქვს. ეხლა განახებთ როგორ დავაყენოთ ეგ. პირველ რიგში უნდა ვიპოვოთ ლოგო, ან რაიმე ტიპის სურათი, რომელიც ჩვენ მაღაზიას ეხება. მაგალითად მე შევარჩი აი ეს აიკონი. ეს არის PNG ფორმატი. უფრო სასურველია ეს ფორმატი იყოს აიკო, აიკონი. თუ კიდათ რო PNG ფორმატი გადააკეთოთ აიკო ფორმატად, აიკონ ფორმატად. გადმოწერეთ პროგრამა GIMP, რომელიც არის უფასო. შემდეგ გახსენეთ რომელი ფოტოს კიდათ რო გადააკეთოთ ამ პროგრამაში. შემდეგ შედით ფაილ, export as. და უბრალოდ PNG-ს მაგერ დაწერეთ აიკო. export. export. სულ ეს არის, გვაქვს აიკო ფორმატიც და PNG-ც. შეგვიძლია ნებისმიერი გამოვიყენოთ. ნუ აიკო ფორმატი უკეთესი კიდევ იმიტომ არის, რომ დესკტოპზე რაიმე შორტკატის შეცვლა შეგვიძლია მაგ აიკონად. მაგალითად რო გქონდეს რაიმე პაპკა, ფოლდერის შეცვლა შეგვიძლია. მარჯვენა ბლოკს დავაჭიროთ properties, შემდეგ customize, change icon, browse, desktop. სადაც გვაქვს ეს შენახული და ამ მარტო ამ სურათს აგდებს, რადგან აიკო ფორმატია. და open. Okay. apply და okay. რა ჩვენი ფოლდერი არის, მსგავსი შეხედულობის. რადგან ეხა ეგ არ უჭირდება, შევიდეთ online store-ში. შემდეგ themes. უკვე themes აჩვენებს. ავირჩიოთ customize. და აი დაბლა ხედავთ theme settings. ამ ჩვენი დიზაინის სეტინგები ყველაფერი აქ არის. აქედან ბევრ რაღაცის დარეგულირება შეგვიძლია, მაგრამ ამ შემთხვევაში ფავ აიკონი გვჭირდება. ჩამოშალოთ select image, upload და ავირჩიოთ ის აიკონი, რომელიც გვინდა რომ დაყენდეს ჩვენი საიტის თავში. ნუ ეხლა გვეუბნება რომ აიკონ ფორმატს ხარდაჭერა არ აქვს ამ საიტს, ამიტომ უბრალოდ ავირჩიოთ PNG. და select და save. თუ დარეფრეშებით არ აჩვენებს, შეგვიძლია Ctrl F5 დავაჭიროთ. ეხლა F5 რო დავაჭირო. შეიძლება უკვე ამოვიდეს, იმიტომ რომ არ ეყენა არაფერი. თუ სხვა სურათი გქონდა და F5-ით არ იცვლება, Ctrl F5 თუ დააჭერ, თან cache-ს გააშვებ თავებს და ისე დაარეფრეშებს. და შემდეგ უკვე შეცვლის ამ ფოტოებს. და როგორც ხედავთ, გვაქვს ფავ აიკონი ჩვენი საიტის. ამ ვიდეო გაგვთვლისთვის სულ ეს არის. თუ დამატებით რაიმე გაინტერესებთ, დააკომენტარეთ და შემდეგ ვიდეო გაგვთვლისში მაგებსაც ახსნე. მადლობა ყურადღებისთვის და მოგალ შეხვედრამდე.